Titolobis gamo Gombori Vaziani saavtomobilo gzaze shezghudvebia gadaadgileba nebadartulia kholod magali gamolobis mankanebistvis isits motsurebis saatsinaagmdego jaqvebis gamoqanebit. Jana Didebashvili gvetqvis rogoria adgilze vitareba. Როგორც ალბათ კადრში ხედავთ, კახეთში ამწუთებში თოვს და არის საკმაოდ დაბალი ტემპერატურა. უამინდობამ გარკვეული პრობლემების შექმნას ავტოსატრანსპორტო საშუალებების გადაადგილების თვალსაზრისით. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თელავი გომბორი ვაზიანის მიმართულების გზასთან, სადაც როგორც ხედავთ ძალიან იშვიათია გამოჩნდეს ტრანსპორტი, რამე თუ მესამე დღეა აკრძალულია სწორედ ამ გზით მსუბუქი ავტომობილების გადაადგილება და დასაშვებია მხოლოდ 2 და მეტი ხიდის მქონე ზამთრის საბურავებიანი ავტომობილების მოძრაობა. ამ გზაზე 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს ტექნიკური მარილის დაყრა და გაწმენდითი სამუშაოები, მობილიზებულია სპეციალური ტექნიკა. უამინდობამ ასევე პრობლემები შექმნა ავტოტრანსპორტის გადაადგილების კუთხით ქალაქ თელავში. გაჩერებულია მესამე დღეა მუნიციპალური ტრანსპორტი. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მობილიზებულია ყველა შესაბამისი სამსახური. მიმდინარეობს ქალაქის გზის გაწმენდითი სამუშაოები, რაც შეეხება მუნიციპალური ტრანსპორტის მუშაობის აღდგენას კი დამოკიდებულია გამოამინდებაზე. ახეთის მუნიციპალიტეტებში ფაქტიურად გზები არ დაკეტილა, მოძრაობა არ შეზღუდულა, არ შეწყვეტილა უბრალოდ. ადგილობრივი მნიშვნელობის გზებზე მაქსიმალურად მუშაობენ მუნიციპალიტეტის შესაბამისი სამსახურები. ასევე სამსახურების სრულ კოორდინაციაში მუშაობენ საგზაო დეპარტამენტის შესაბამის კონტრაქტორებთან, რომლებიც ყველა პატრონობაზე პასუხისმგებლები არიან რესპუბლიკური დანიშნულების გზებზე. ასე რომ ფაქტიურად კახეთის მასშტაბით, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ რამოდენიმე დღე ფირდებიან სინოპტიკოსები თითოეულობას და უამინდობის გაგრძელებას, ჩვენ მაქსიმალურად მობილიზებული დავხვდით ამ თემას და იმედი გვაქვს, რომ ასე გავაგრძელებთ და არ შეიზღუდება საავტომობილო მოძრაობა კახეთში. უამინდობა კახეთში სავარაუდოდ კიდევ რამოდენიმე დღე გაგრძელდება. როგორც გითხარით, თელავი გომბორი ვაზიანის მიმართულების საავტომობილო გზაზე მსუბუქი ავტომობილებისთვის მოძრაობა შეზღუდულია. მოძრაობას საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები აკონტროლებენ. მადლობა, ეს ჟანა დიდებაშვილი იყო.